კაი. ანუ ძალიან მარტივია კარის დაკეტვა მეგობრებო. ორი წამი, პირიქით ჯობია გარეთ დავდგეთ, იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცა კარებთან მოვიდეს ახლოს და ვერ დავაკეტებთ. ნუ ცენი გამოიყავ ამის ახლა. მოდი აბა. იქ რო ავიდეთ სტრობერიში. არა, მოდი. არა, სტრობერიში რა მოდი. მე აბა რა ხდება? აი, მე მაინტერესებს რამდენმა შეამჩნია ჩემი არ ყოფნა. ვერც ერთმა. მე დავწერე. ვერც ერთმა ვერ შეამჩნია. გავიფიქრე. სად გაიკითხეთ? ვინ მომიძიეთ, სად მომიძიეთ? აა, მწვანე წიგნში დავწერე. კაი დროსია, ვარლამ. მწვანე წიგნში არ ვგულისხმობ, მე აქ ვგულისხმობ. რამდენმა შეამჩნია ჩემი არ ყოფნა. ხო, მივალ ხომ აქ? ანუ ერთმანეთს უთხარით? ერთმანეთს კითხეთ? მე ვეკითხებოდი სნაიპერს. ვის? აუ. კაი, დამშვიდდით. მოკლედ, თემაზე გადადი რა ის ეზეკიელ. ანუ რა ხდება? 30 კაცი იდექით. ხო. იმაში და თქვენ თვალწინ კაცი გაიტაცეს. ვერავინ შენ ვერ შეამჩნია. გაგიტაცეს? კი. ანუ დირექტორი მოგვტაცეს, ანუ ამას იძახის. კაი. ვინ იყო, სად წაგიყვანა, აბა მოყევი. აა მექსიკაში წამიყვანეს. ვიღაცა შერიფიც გაიქითა გზაში. არ ვიცი ვინ, რა ვიცი მე. მექსიკაში წაგიყვანეს? კი, ვიღაცა ელამ სად მიდი ისი? სად მიდი? ერთი წუთი მოიცე, მოიცე. ეხლა ვინმესთან რამის გარკვევას აპირებ? არ ვიცი, ერთი წუთი დაველოდოთ აბა. კაი, მოყევი შენ, მიდი მოყევი. კაროჩე, მაღარ ის რა ქვია, არაფერი ისეთი რაღაცეები დამისვეს კითხვები. ნუ ეხლა რა თქმა უნდა ოჯახზე არაფერი არ მილაპარაკია, მაგრამ ის რა ქვია. მე იყო იმაზე, კი, იყო იმაზე საუბარი, რომ ანტონიო კაი მოდის. იმაზე იყო საუბარი, რომ რკინის ფასს დაუწიეთო თორეო, სადაც გნახავო, მაგარი მკიდია, მაგას მაგათი მუქარა. უბრალოდ ცოტა ყურადღებით ბიჭებო. კაცს ვერ უნდა გტაცებდნენ იმიდან. რავი, ანუ თუ გტაცებენ კიდე ცოტა საიდან მოგიტაცეს ისე? საიდან მომიტაცეს და იქ სადღაც შენობებს შორის შემოძვრა კაცი და გვერდზე ვიდექი უბრალოდ შენობასთან ჩაფიქრებული. მაგ მომენტში. ქალი იყო ბოლოს იქ მოსული, მაგრამ არ ვიცი, ნიღაბი ეკეთვა სამივეს, სამნი იყვნენ. და გინახა? სად დამინახა? ანუ ქალი იყო ნიღაბით? კი, ერთი ქალი იყო ნიღბით, მაგას არაფერი არ უთქვამს, მაგრამ ხმაზე, ანუ რაღაც თქვა, უბრალოდ და მაგაზე გავიგე ხმაზე, რომ ქალი იყო ერთი და ორი თან მე ამაყენეს მერე რა და ვხედავდი. სამს ვხედავდი, ხე გარეთ არ ვიცი, შეგნით ვიყავით სადღაც შესულები. სამნი იყვნენ, ერთი ვიღაც დიდი ალბათობით ახალი იყო, იმიტომ რომ მაგათ იმაში, იმიტომ რომ რა დაკიდებული ყოფილიყო? ერთი წუთი რა. მოიწიეთ აბა ერთი. ნიღაბი გაიკეთეთ ყვილავს საერთოდ. რა ხდება კაცო? მოიცე, მოიცე. ცხენებზე დაჯექით საერთოდ ყვილა. ანტონიოა? აი, ერთი წუთი, ერთი ტომი გააჩერე. ტომი გააჩერე. გავაჩერებ, მაგრამ აქ ყვილას დასანახად არა. წამო. აქეთ მოდით ბიჭებო. მოდით აქეთ. ხილად ერთმანეთს არ შეასრულეთ. კაი. არა. ერთი წუთი ანტონიო. მე ვარ ჯეიკობი ვარ. ხელებს გაგიხსნი. აი, დავილაპარაკოთ. ისე წამოვიდოდი კაცო რა საჭირო კაი, ბიჭებო, შეგიძლიათ ერთი წუთი. ამ ადამიანის გაძარცვას არავინ არ აპირებს და ყველა მოიხსენით ნიღბები. მე მექნება. კაი, შენ ქონდეს. მე მოვიხსნი, დავანახე. ხო, მოიხსენით სულ ყველა. იარაღები შეინახეთ, არაა საჭირო. აი ამ კაცის გარდა ყველა მოიხსენით ნიღაბი. ბატონო ანტონიო, შეურაცხყოფად არ მიიღოთ ეს რაც მოხდა ეხლა. უბრალოდ ნახეთ. გაკვირვებული ვარ ცოტა. არა, გაკვირვებული არ ხარ. ნახეთ, არ უნდა იყოთ უბრალოდ. მოხდა ესეთი რაღაცა. ერთ-ერთი ჩვენი მეგობარი, ვიღაცა მექსიკელებმა უფრო სწორად მოიტაცეს და ხო, ნუ მოკლედ. იმან ისე თქვა, რომ არ იცის მექსიკელები იყვნენ თუ არა, მაგრამ ისე თქვა, რომ იქით წაიყვანეს. ვინ მოიტაცეს? აქცენტზე? მოიტაცა. აქცენტზე ეტყობოდა, რომ კი ბატონო. იქით წაიყვანეს, ხო და ვინ მოიტაცა არ იცის.